გამარჯობა, თქვენ უყურებთ რიცხვების გარეშეს, მე ვარ ანა. 1 აპრილიდან 1 კილოვატ-საათი დენი გაძვირდა 5 თეთრით. რამ გამოიწვია დენის გაძვირება? რა გველის ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს და საერთოდ რა გავლენას მოახდენს სხვა პროდუქტების ფასის ზრდაზე, დენის ფასის ზრდა, ამ ყველაფერს გავიგებთ დღეს ჩვენს ეპიზოდში. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ისევ და ისევ ყველასათვის საყვარელი ეკონომიკური მიმომხილველი გიორგი კებულაძე. გიორგი, გამარჯობა. გამარჯობა. მოგვიყევი, რას გავიგებთ დღევანდელ ეპიზოდში. დღეს ჩვენ ამ ეპიზოდში ვისაუბრებთ და გავაანალიზებთ დენის ტარიფის ზრდის მიზეზებს და მოსალოდნელ შედეგებს, ასევე ვისაუბრებთ ზოგადად ელექტროენერგიის წარმოებაზე, იმპორტზე, ექსპორტზე, შევაფასებთ ზოგადად ამ თემის გავლენას საქართველოს ეკონომიკაზე და შევეცდებით დავინახოთ გამოსავალი, რომ ერთი მხრივ ქვეყნის ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას არ შეექმნას საფრთხე და მეორე მხრივ არ დავაზიანოთ ბუნება. ძალიან ცხელი თემაა. და სანამ პირველ შეკითხვას დავსვავ, მინდა შეგახსენოთ, რომ გამოგვიწეროთ აუცილებლად YouTube არხზე, გამოიწეროთ ჩვენი სხვადასხვა სოციალური პლატფორმები, დაგვისვათ შეკითხვები და ჩვენ ვეცდებით, რომ თქვენ შეკითხვებს პასუხები გავცეთ. გიორგი, როგორ აისახება ელექტროენერგიის გაძვირება ჩვენზე რიგით მოქალაქეებზე? ხო, პირველ რიგში ის რომ ეს თითქოს ისე ჟღერს 5 თეთრით გაძვირდა, თითქოს ცოტა არა და რეალურად 33%-იანი ზრდაა, რაც ნიშნავს იმას, რომ მაგალითად 100 კილოვატ-საათზე თუ აქამდე ვიხდით პირობითად 19 თეთრს, ახლა გადავიხდით 24 თეთრს, ანუ ეს იქნება 24 ლარი, 19 ლარის ნაცვლად 100 კილოვატ-საათზე, 200 კილოვატ-საათზე მაგალითად 38 ლარის ნაცვლად იქნება უკვე 48 ლარი და პირობითად თუ 100 ლარის დენს ვწავდით, 133 ლარი გახდება. ერთი რო ეს გაგვიძვირებს ჩვენ ყოველთვიურ ხარჯებს, გაგვიზრდის და კომუნალურებში მეტის გადახდა მოგვიწევს თავისთავად. როგორც ვიცით, დენზე ფასის ზრდა სხვა ყველაფრის ფასაც აწვირებს. რაზე იქნება გავლენა? რა გავლენა აქვს დენის ფასს სხვა დანარჩენზე? ხო, ეხლა ჩვენი მაყურებლისთვის იმის დამატებითი ახსნა არ გვჭირდება, რომ ელექტროენერგია მონაწილეობს ყველაფრის ფასში, ანუ ყველაფრის ფასწარმოქმნაში. სურსათიდან დაწყებული, მომსახურების სფეროთი დამთავრებული, ყველაფერს ჭირდება მოკლედ ელექტროენერგია და თავისთავად, როდესაც ბიზნესს უძვირდება ხარჯი ელექტროენერგიის, ის ამას შემდეგ ასახავს ფასში. აი მაგალითად ავიღოთ რაღაც მეწარმე, რომელსაც აქვს საცხობი, ან დიდი მეწარმე და აქვს ქარხანა, ხო, რომელსაც უფრო მეტი ელექტროენერგია ჭირდება, ვიდრე ჩვენს სახლებში თუ ბინებში, ხო? თავისთავად თუ მას ეს ხარჯი 33%-ით გაუძვირდა, ხო? და პირობითად თუ ვიხდით 1000 ლარის დენს და ეხლა ეს გაიზარდა 33%-ით და 1330 ლარი გახდა, ხო? შესაბამისად მას მოუწევს რომ გააძვიროს საკუთარი პროდუქცია, ან რა ვიცი, თავის ჯიბიდან არავინ არ დააფინანსებს, ხო? ამ ხარჯს ყველა ეცდება რომ კორექტირება გააკეთოს. ამაზე უკვე საუბრობს მათ შორის ეროვნული ბანკიც და ელოდება იმას, რომ და მათ შორის ანალიტიკური ორგანიზაციების, რომ ეს მოახდენს ზოგადად ყველაფრის ფასზე გარკვეულ ზეგავლენას და წლევანდელი ინფლაციის პროგნოზიც შეიცვალა სამწუხაროდ ზრდის მიმართულებით. ამიტომ ანუ არავისთვის არ უნდა იყოს ეს სიახლე, რომ ელექტროენერგიის გაძვირება გააძვირებს ყველაფერ დანარჩენს. რა არის მიზეზი დენის გაძვირების? პრინციპში ტარიფის გაძვირება მოსალოდნელი იყო, ჯერ კიდე დეკემბერში უნდა გამართულიყო სემეკის შესაბამის ხდომა, ვინც იღებს გადაწყვეტილებებს, მარეგულირებელი კომისია ელექტროენერგიის და გაზისაც მათ შორის, მაგრამ დროებით გადადეს 3 თვით, ასე ვთქვათ და გაზაფხულიდან შეიძლება ნაკლებად მტკივნეული იყოს ჩვეულებრივი მოქალაქეების, ხო, ნაკლებ დენს ხარჯავთ, ვიდრე ზამთარში და ამიტომ იმდენი აღარ მოგვივა დენის გადასახადი, ხო, ჩვენ როდის მივხვდებით ყველაზე მტკივნეულად, როდის აღვიქვამთ ამას, როდესაც მოგვივა დენის გადასახადი. არა, აი 1 აპრილიდან ხო გაძვირდა, ნუ აი კაი გავატარეთ შეიძლება ეს ამბავი პირობითად, მაგრამ აი ჩვეულებრივ მოქალაქეს, რომელსაც შეიძლება პოლიტიკა საერთოდ არ აინტერესებდეს და უცებრო გაძვირებული დენის გადასახადი მოუვა, რა თქმა უნდა, მე უფრო ნათლად დაინახავს რაშია საქმე. რაც შეეხება ტარიფის გაძვირების მიზეზს, ერთ-ერთი მიზეზი რაც დასახელდა არის, რომ ხშირ შემთხვევაში ამ ენერგო გამანაწილებელ კომპანიებს, აი თელას, ენერგოპროს, რომ
რომელიც რეგიონებს უზრუნველყოფს, ხო, ინფრასტრუქტურა შედარებით მოძველებული აქვს და იმისთვის რომ განახორციელონ ინვესტიცია, ანუ ასე კაბელები, ტრანსფორმატორები, რაღაცები რომ შეცვალონ, ამისთვის სჭირდება შემოსავალი და ტარიფის გაძვირება უკვე ფაქტობრივად გარდაუვალი იყო. ანუ ეს იყო მოსალოდნელი, ყველა ელოდებოდა ამასთან თუ დავაკვირდებით რომ სხვა ყველაფერი გაძვირდა ბოლო 5-6 წელიწადში და რაღაცენი დარჩებოდა ხო ძველფასზე და ასევე მიზეზი არის ელექტროენერგიის შესყიდვის გაზრდილი ფასი. რას ნიშნავს ელექტროენერგიის შესყიდვის ხო? ანუ ჩვენთან ჰესები, თბოელექტროსადგურები, ქარის ელექტროსადგურიც გვაქვს ერთი ხო ესენი ამ მზის ელექტროსადგურები აწარმოებენ ელექტროენერგიას, რომელიც უფრო ძვირი უჯდება უკვე ამ გენერაციის კომპანიის ყიდულობს. მერე რომ მოხარებლებში გაანაწევს. ხო მოხარებლებში არიან როგორც ოჯახები, ჩვეულებრივი ფიზიკური პირები, ასევე არის იურიდიული პირები, კომპანიები, თქვა ქარხნები და ასე შემდეგ. ანუ ეს გაძვირდა და პლუს ჩვენ ვიყიდულობთ უცხოეთში, სამწუხაროდ არ ვყოფნის და ცოტა ის აბსურდი ვიჯღერს, რომ უცხოური დენი რახან გაგვიძვირდა, ამიტომ ცხოვრება გაგვიძვირდება ამის გამო. კი, სამწუხარო რეალობა არის მართლაც, რომ სულ გვესმის, რომ ვართ წყლის რესურსების ქვეყანა და მაინც საბოლოოდ გვიწევს, რომ შევისყიდოთ ელექტროენერგია. რატომ ვართ სხვა ქვეყნებზე დამოკიდებული? ხო, ნუ არ ყოფნის ფაქტია, ხო, აი მაგალითად იანვარში მოხმარებული ელექტროენერგიის 64% იყო იმპორტირებული. ეს არის შეიძლება თქვა ძალიან მძიმე მაჩვენებელი, ანუ რას ნიშნავს, რომ სადღაც 22.5 მილიონი დოლარი გავიდა ქვეყნიდან, რომელიც უნდა დარჩენილიყო, ხო, ქვეყანაში. ანუ მოგვიწია პიკურ საათებში თურქეთისგან გვიწევს ელექტროენერგიის შეძენა, იმიტომ რომ ჩვენი წარმოება, ასე ვთქვათ, ელექტროენერგიის არ არის საკმარისი, ზამთარში მოგეხსენებათ, რომ ჰესები იმ სიმძლავრით ვერ მუშაობენ, როგორც ვთქვათ, გაზაფხულზე და ზაფხულში, იმიტომ რომ წყალმცირობა, მთებში წყლები იყინება, მდინარეები უბრალოდ და იმდენი წყალს ვეღარ გადაამუშავებს ესესი და ენგურჰესშიც ახლა დაკლებულია წყლის დონე ფაქტობრივად მინიმუმზეა შეიძლება ითქვას რაც საჭიროა ანუ ხო რაღაცა დონეზე უნდა იყოს რომ ამუშაო ხო და ნუ ენგურჰესი რო არ ქონდეს საერთოდ რა გვეშველებოდა გაცმა არ იცის და ნუ თავის დროზე აგებული ეს ძალიან მძლავრი ელექტროსადგური მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს რომ იქ აფხაზეთს მიაქვს დიდი წილი ენგურის ელექტროენერგია და ფაქტია რომ არ ყოფნის ანუ იმიტომ გვიწევს უცხოეთში ყიდვა რაც ერთი მხრივ ენერგეტიკულადაც არ არის კარგი და პლუს ქვეყნის უსაფრთხოებისთვის გარკვეული საფრთხის შემცველია ხო მით უმეტეს როდესაც დენის იმპორტს ვაწარმოებთ რუსეთიდან რომელიც არის ჩვენთან მტრულად განწყობილი ქვეყანა რომელსაც შეუძლია სამწუხაროდ შემდეგ ეს ბერკეტი ჩვენ საწინააღმდეგოდ გამოიყენოს ხო ამიტომ ფაქტია რომ ჩვენ სასწრაფოდ გვჭირდება როგორც ეძახიან გენერაციის ახალი ობიექტები გავიგე შეიძლება იყოს ეს ქარის ელექტროსადგური შეიძლება იყოს ბზის რომელსაც თავის პრობლემები აქვს კიდე რატო ვერ განვითარდა აქამდე ასევე ახალი ჰესები მსხვილი დიდი ჰესებზეა საუბარი რომელსაც მოგეხსენება შეიძლება რაღაცა ეს და წინააღმდეგობაც მოყვება და პრობლემები. კი, ზუსტად ეგ უნდა მეკითხა. როდესაც საკითხი მიდგა ახალი ჰესის, კონკრეტულად ნამახვან ჰესის აშენებაზე, საზოგადოებისგან მოყვა ძალიან დიდი პროტესტი და ამ პროტესტს ჰქონდა გარკვეული საფუძველი. სანამ ამ კითხვაზე გიპასუხებ, მეც შევახსენებ ჩვენს ძვირფას მაყურებლებს, რომ გამოიწერეთ 64-ის YouTube არხი, გამოყვებით სხვადასხვა სოციალური მედიის პლატფორმებზე ეს და სხვა საინტერესო ეპიზოდები გელოდებათ, როგორც ვრცელი, ასე მოკლე ისეთი მზესუმზირასავით შესაჭმელი ეპიზოდები და ვიდეოები გვაქვს. და გვიყურეთ მოკლედ და მოგვიწონეთ. ანა, ეკონომიკური განვითარება და მდგრადი გარემო ერთმანეთს ხელს არ უშლის, ასე ვთქვათ, ხო? კონკრეტულად ვთქვათ, ეხლა მარტო ნამახვან ჰესის თემას რო განვიხილოთ, ხო? შეიძლება ითქვას, რომ აქ საქმე ქონდა ცოტა პოპულისტურ დამოკიდებულებასთანაც, ხო? რაღაცა სხვათა შორის ძალიან კარგი სპეციალისტების სტატიას გავეცანი, სადაც ისინი ასეთ ტერმინს, აი ხას გარემოს დაცვითი ფუნდამენტალიზმი გამოიყენეს. რომელიც გულისხმობს იმას, რომ საკითხი რაღაც პროფესიულ წრეებში კი არ განიხილებოდა, არამედ რაღაცა აი პოპულიზმში გადაიზარდა და ვიღაცები ქულებს იწერდნენ შეიძლება ამის გამო და საბოლოო ჯამში ამას მოყვა საკმაოდ სხვილი პროექტის ჩაშლა, რის გამოც მე გვიჩივლა იმ კომპანიამ ენკამ საერთაშორისო არბიტრაჟში და ამის გამო ქვეყანას აქვს გადასახდელი საკმაოდ მსხვილი ჯარიმა, ასე ვთქვა და თანხა, ხო, თითქმის $1 მილიარდამდე აქვს გადასახდელი.
ნაწილი. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად, როდესაც მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, არა მხოლოდ ჰესებს ეხება საქმე, როდესაც ჩვენ ჩავდივართ სადღაც რეგიონში პირობითად, ხო? და იქ არის ლამაზი ხეობა, ვთქვათ, რომლის მოსახლეობა ძალიან ბუნებრივად შეიძლება ფიქრობდეს, რომ ეს ჰესი რო აშენდება ან რაღაცა გზას რო გაიყვანა, ეს ჩემს ბუნებრივ საცხოვრებელ პირობებს შემიცვლის და მე რაღაცა სანაცვლოდ რაღაც ხომ მაინც უნდა მივიღო და სამწუხაროდ აქ ადგილზე ადამიანებს არავინ არ ესაუბრება, არავინ არ უხსნის, თუ რა სიკეთეს მოუტანს კონკრეტულად მათ ოჯახებს ახალი ინფრასტრუქტურული პროექტის აშენება. იქნება ეს ჰესი, გზა, გვირაბი თუ ასე შემდეგ, ხო? ამ ადამიანებს უნდა დავანახოთ, რომ შენ ამისგან მიიღებ გარკვეულ სარგებელს რა. არ ვიცი, შეიძლება მათ ეს გაგიცვალონ, ასე ვთქვათ, იმაში რომ შენ რაღაც სკოლა აუშენო, სტადიონი აუშენო, კომპენსაცია გადაუხადო. ამაზე უნდა იფიქროს, რა თქმა უნდა, ხელისუფლებამაც მათ შორის სანამ ვთქვათ შემოიყვანს ინვესტორს და ინვესტორი შეიძლება პირობებში ეს ჩაუდო, შენ აქ რა თქმა უნდა წარმოუდგენელია ხო, რომ რამე აშენდეს და ამან გარემოს გარკვეული ზიანი არ მეყო. გარკვეული ზიანი მიადგება თავისთავად, მაგრამ მინიმიზაცია უნდა მოხდეს ამის, ხო? მარტო ბუნებაზე ფიქრით, ვთქვათ, რომ ჩვენ გასაგებია რომ გვინდა გარემოს დაცვა, მაგრამ ამის გამო უარი ვთქვათ ჩვენს ენერგოდამოუკიდებლობაზე, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენს სუვერენიტეტსაც საფრთხეს უქმნის. ანუ ნახეთ, ხო? გადის ქვეყნიდან ფული და დენს ვყიდულობთ მათ შორის ერთ-ერთი მტრული სახელმწიფოდან, ხო, რუსეთისგან. ეს გაცილებით დიდი საფრთხე მგონია მე, ვიდრე ნებისმიერი საფრთხე, რაც შეიძლება პირობითად გარემოს დაემუქროს, რომლის მინიმიზაცია, სწორად გათვლა, თუნდაც იმ ჰესის მშენებლობა იქნება თუ მსხვილი ინფრასტრუქტურის რული პროექტის ისე გათვლა, რომ არ დავაზიანოთ ბუნება, მინიმალურად დავაზიანოთ, ასე ვთქვათ, და სამაგიეროდ უზარმაზარი სარგებელი მიიღონ როგორც ადგილობრივმა ცხოვრებმა ადამიანებმა, ასევე მთელმა ქვეყანამ. აი ამას უნდა, ხო, ეს მესმის რომ შეიძლება ბეწვის ხიდზე გავლას გავდეს და რთული იყოს, მაგრამ ანუ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ თუ არ გვექნება გენერაციის ახალი ობიექტი, ანუ ახალი ჰესები თუ არ გვექნება და დენის გამომუშავებას თუ არ გავზდით, ეკონომიკის ზრდა წარმოუდგენელია ელექტროენერგიის მოხმარების ზრდის გარეშე, ხო? ანუ სულ უფრო მეტი იქნება მოთხოვნა, უფრო მეტი ელექტროენერგია დაგჭირდება და კიდე ესე კიდევ მეტის შესყიდვა მოგვიწევს საზღვარგარეთ. და ეს მე მგონია რომ გაცილებით პრობლემურია. ჩვენ ვიცით რომ ენგურჰესიდან ელექტროენერგიის 60% მიდის აფხაზეთში და ესეც ხომ გარკვეულ დეფიციტს ქმნის. ხო, თავისთავად, ნუ ენგურჰესიდან ნაწილი მიაქვს აფხაზეთს, ასევე იქ განვითარებული ეგრეთ წოდებული კრიპტო მაინინგი, რომელიც ჭარბად მოიხმარს ელექტროენერგიას, უზარმაზარი შავი ხვრელებია შეიძლება ითქვას, მათ შორის სვანეთი საერთოდ გახდა რაღაცა ენერგეტიკული იურისდიქციის გარეთ გავიდა, სადაც დენი უფასო იმის გამო რომ თქვა იქ შეშა არ არის და არც გაზია, ბუნებრივი აირი, ამიტომ უფასოა და ამ უფასო ელექტროენერგიაზე ძალიან ბევრი ეს რაღაცა კრიპტო მაინინგის ფერმა თუ რა ეძახიან, გაჩნდა, რომელიც მოიხმარს ამ ასე უფასო ბჭყალებში, თორე უფასო არაფერი არ არის, ჩვენ ვიხდით საბოლოო ჯამში, სამ ქვეყნის მოქალაქეები ამ დენის ფულსაც და ვუსუბსიდირებთ, ასე ვთქვათ, ხო, რაც თავისთავად ამ ჭარბ მოხმარებას ზრდის და შემოსავალი კი არ ჩანს და ამ ჭარბ მოხმარებას რა თქმა უნდა ჩვენ უნდა დავაწიოთ მიწოდებაც, ხო, ანუ ზრდა უნდა გქონდეს, აი ახალი ობიექტები უნდა გაჩნდეს, რომელიც აწარმოებს ელექტროენერგიას. და საბოლოო ჯამში ჩვენ ჩვეულებრივ მოქალაქეებს გვეზრდება დენის ფასი და სტუდენტი რო ჩამოდის რეგიონიდან საცხოვრებლად, რომ თან ისწავლოს, თან ბინის ქირა იხადოს, თან ეს გაზრდილი ფასების პროდუქტები იყიდოს და თან კომუნალური გადასახადები დაფაროს, ნუ საშუალო ხელფას რო შევადაროთ. მით უმეტეს სტუდენტის ანაზღაურებას. თან მით უმეტეს სტუდენტის ანაზღაურებას, აი ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება, რომ თან განათლება მიიღო, თან იმუშაო და თან თავი ირჩინო. ხო, რთულია რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ამას ყველაფერს საბოლოო ჯამში აქვს ეკონომიკასთან, ხო, კავშირი, იმიტომ რომ როგორც თქვით, წარმოუდგენელია რომ ქვეყანა ეკონომიკურად იზრდებოდეს და მას ელექტროენერგიის წარმოების ზრდა არ ქონდეს, იმიტომ რომ მოხმარება იზრდება. შესაბამისად, თუ ჩვენ დღესვე არ გადავდგით გარკვეული ნაბიჯები, პრობლემა შეიძლება ხვალდაზე გარა, მაგრამ წლების შემდეგ გამოჩნდეს ეს პრობლემა, რომელიც უკვე ეკონომიკურად და ფინანსურად თავისთავად ქვეყანას დაარტყამს. ეხლა გვინდა რომ უცხოეთში გადიოდეს ჩვენი დენი. თან წარმოიდგინეთ, როდესაც უცხოურ დენს მოვიხმართ, ფასს ჩვენ ხო არ ვაწესებთ, უკვე ფასი იმის მწარმოებელი აწესებს და თავის ფასს და თავის თამაშის წესებს გთავაზობთ. ამიტომ არის საფრთხე, ვთქვათ, ეკონომიკისთვის ეს ელექტროენერგიის ამ
ამბავი და ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ დღესვე გადაიდგას ნაბიჯები, რავი სპეციალისტები ხა მე ენერგეტიკოსი არ ვარ, მაგრამ სპეციალისტები რასაც ამბობენ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ მიმართულებით გადაწყვეტილებები იყოს არა პოპულისტური, არამედ პროფესიული, თქვათ. მესმის რომ პოლიტიკოსები იღებენ გარკვეულ პოპულისტურ გადაწყვეტილებებს, მაგრამ წარმოუდგენელია რომ ისინი ვერ ხედავდნენ ამ საფრთხეს ელექტროენერგიის წარმოების და მოხმარების კუთხით თავის ტარიფის დასთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ დღესვე გადაიდგას ნაბიჯები დიდი ჰესების მშენებლობის გარეშე. ეს პრობლემა ვერ გადაწყდება, სპეციალისტები ამაზე ცალსახად საუბრობენ, ვერ დავაბალანსებ ჩვენ ვერაფრით, თქვათ, ახალი ჰესების ანუ რო არ ავაშენოთ, წლების შემდეგ კიდევ უფრო მეტი პრობლემის წინაშე დავდგეთ და ეხლა ეს ჰესის ხო 2 დღეში არ შენდება, ხო 7-10 წელი მაინც სჭირდება მსხვილი ენერგოობიექტების მშენებლობას, რაც თავისთავად აჩვენებს იმას, რომ დღეს თუ არ დავიწყეთ, კიდევ უფრო დაგვიანდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი რაღაცა შიშებით манипуლირება და რაღაცა ანუ გარემოს დაცვითი საკითხები მესმის, მაგრამ ქვეყანამ რაღაც გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იქ ადგილობრივ მოსახლეობას ხუდონის შემთხვევაში იქ ადგილობრივ სვანებს, თქვათ, ნამახვანის შემთხვევაში იქ თქვათ ლეჩხუმელებს და იმერლებს, თქვათ, ხო? დავანახოთ, რომ რა, თქვათ, საფრთხეზე არ ვსაუბრობ, ხო? რა პრობლემები შეიძლება ამან წარმოქმნას, რითი შეგვიძლია ამ ადამიანებს დავუბალანსოთ ეს პრობლემები და როგორ გადავუჭრათ ეს საკითხი, როგორც გარემოს დაცვითი, არა სუფთა საყოფა ცხოვრების საკითხების, როგორ გადავუჭრათ, ხო, თორე ჩვენ ვერ მოვთხოვთ ეხლა რომ რაღაცა ენერგეტიკაშიც გაერკვნენ ადამიანები, ყველაფერში გაერკვნენ და მათ მიიღონ ჩვენს მაგივრად, ხო, გადაწყვეტილები, მაგრამ როდესაც შენ მოდიხარ ჩემს კუთხეში, თქვა და ჩემს მიწაზე, სადაც ეხლა თქვა ბევრისთვის მნიშვნელოვანია, რომ იქ რაღაცა მიცვალებულები ყავთ დაკრძალული იმ კუთხეში, სადაც შეიძლება მე ჰესი აშენდეს, ხო? ანუ რაღაცების გადალახვა უწევთ ადამიანებს და ამიტომ სახელმწიფოს როლი სწორედ ეს არის, რომ შენ შეიძლება ის კერძო კომპანია მააშენოს, ჰესი იქნება თუ დიდი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი, მაგრამ სახელმწიფოს როლი არის სწორედ ამ ადამიანებთან საუბარი და რომ ფაქტია, რომ პოპულიზმი გვერდზე უნდა გადავდოთ და საკითხს შევხედოთ უფრო პროფესიულად. ზოგს ბაღი აქვს, ვენახი აქვს იმ ადგილას და მინიმუმ რაღაცა უნდა შესთავაზო. მეც ასე მიჯაჭულობა როგორც მინიმუმ იმ ადგილთან ეხლა ეს მესმის რომ შემოსავლის წყარო არის. თავისთავად, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როდესაც ინფრასტრუქტურული პროექტი და ინვესტორი შედის რეგიონში, თუნდაც სიტყვაზე, იქ ნათლად უნდა დაანახოს ამ ადამიანებს, თუ რას გაუკეთებს იმ ზიანის, მცირე თუ მსხვილი ზიანის სანაცვლოდ, რასაც ეს ადამიანები მიიღებენ. კარგი, მოდი შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და ნელ-ნელა დასასრულისკენ წავიყვანოთ. ხო, პრინციპში მე მგონი, რაც დავაანონსეთ, რაზეც ვისაუბრებდით, ამოუწურეთ, ეს თემა ზოგადად ამოუწურავია და კიდევ დიდხანს იქნება განხილვის საკითხი საზოგადოებაში, მაგრამ მნიშვნელოვანია სწორედ მე ვფიქრობ, მსგავსი პროექტებით, ვთქვათ, მედიით, უფრო მეტი და ზუსტი და სწორი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის, თუ რაში გვჭირდება ჩვენ თქვათ გენერაციის ახალი ობიექტები, რა მნიშვნელობა აქვს ამას თითოეული ჩვენგანისთვის, მიცოდნენ ადამიანებმა რა გველოდება, ხო, მომავალში თუ ასე გავაგრძელებ. ასე გაგრძელება ფაქტია, რომ არ შეიძლება ამაზე თითქმის ყველა სპეციალისტი თანხმდება და მათ შორის თქვათ იგივე ქართული ოცნების პოზიციაც მე რაც მოვისმინე, ბოლოს არის ის, რომ ისინი აპირებენ მსხვილი ჰესების მშენებლობას და იმედია, რომ გარკვეული ხედვაც აქვს თუ როგორ უნდა გააკეთონ ეს ყველაფერი და წინასწარ იციან თქვა რა პრობლემების წინაშე შეიძლება აღმოჩნდნენ ამ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისას. მადლობა გიორგი. რაიმეს ხომ არ დაამატებდი? დავამატებ იმას, რომ აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი YouTube-ზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შეიძლება ხშირად გიმეორებთ, მაგრამ ბევრი თქვენგანი ვინც გვიყურებთ, არ ახართ ჩვენი გამომწერები და ძალიან წინის ეს ამბავი და გამოყვებით სოციალური მედიის სხვა პლატფორმებზეც, უყურეთ ჩვენს ეპიზოდებს, ორ კვირაში ერთხელ შაბათობით იდება და გახსოვდეთ, რომ ჩვენი ხარდამჭერია თბილისი. მომავალ შეხვედრამდე.